ამერიკის მომავალი 2020 წლის ბიუჯეტის პროექტში, რომელიც კონგრესს თეთრმა სახმა წარუდგინა, შტატების საგარეო დახმარების პროგრამები მნიშვნელოვნად შეკვეცილი. დემოკრატი კანონმდებლების გარდა ამ მიმართულებით ბიუჯეტის შესაძლო შემცირებას არ ეთანხმება ბევრი რესპუბლიკელი კონგრესმენიც. $11 მილიარდი შეკვეცა ამერიკის საგარეო დახმარების ბიუჯეტში. ეს კონგრესში გასულ კვირას გამართული სხდომების ერთ-ერთი უმთავრესი საკითხი იყო. პრეზიდენტის 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის თანახმად მცირდება ლტოლვილების დასახლების, გლობალური ჯანდაცვისა და სხვა პროგრამების დაფინანსება. პალატის საგარეო საქმეთა კომიტეტის დემოკრატის სპიკერი და რესპუბლიკელი წევრები ამ შემცირებას ეწინააღმდეგებიან და დიდი შანსია ეს პროექტი სულაც არ დამტკიცდეს. სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეო ამბობს, რომ ის რუსეთისა და ჩინეთის ისგან არსებულ საფრთხეებს კარგად იცნობს, მაგრამ ადმინისტრაცია გონივრულად უნდა მიუდგეს ამერიკელი გადასახადების გადამხდელთა ტვირთს. ჩვენ დავრწმუნდებით, რომ ჩინეთი და რუსეთი ვერ მოიპოვებს უპირატესობას გლობალური ძალების განახლებული კონკურენციის პირობებში. განვაგრძობთ ჩვენს პროგრესს ჩრდილოეთ კორეასთან სრულ და დადასტურებად ატომურ განიარაღებამდე და ჩვენ მხარს დავუჭერთ ვენესუელას, რადგან ისინი მუშაობენ დემოკრატიის მშვიდობიანი აღდგენისთვის. პომპეოს თქმით, ბიუჯეტის შემოთავაზებული ვარიანტის მიხედვით ვენესუელის დემოკრატიული ტრანზიციისთვის ახალი უწყება უნდა შეიქმნას, რომელსაც $500 მილიონი ოდენობის საგარეო დახმარება დასჭირდება.